კოლაგენი ახალგაზრდობის ცილა, რატომ გვჭირდება 12-ვე სისტემისთვის? ჩემი დღევანდელი პირდაპირ ეთერის თემა იყო. ჩემ პირად Facebook გვერდზე შორენ ედი შერაშვილი შეგიძლიათ მოიძიოთ, ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციები გელით. ადამიანები რატომღაც, ნუ ესეა მიღებული, რომ ის მხოლოდ ვიზუალისთვის გვჭირდება. კი ბატონო, ამისთვისაც გვჭირდება მაგრამ მოდით შევთანხმდეთ, ხო? მინისებური სხეული, ანუ ჩვენი მხედველობა, ლორწოვანი რამდენს გაქვთ, ხო, აი ეროზიები, წყრულები, ის რომ მყარი ძვლები იყოს და არ ვიმსხვრეოდეთ, ის რომ ყესი კარგი იყოს დასაგთან ერთად, აბა დააკვირდით, ადამიანები ელემენტარულ მოძრაობას ვერ აკეთებენ, ის რომ კუნთი კარგად მუშაობას დაესწრო და პერისტალტიკაც ზუსტად ნაწლავების კუნთებს უკავშირდება და შეკრულება რამდენ ქართველს აქვს, გულის უკმარისობა, ვენური უკმარისობა, თუნდაც ინფარქტები, ინსულტები, ანევრიზმები, ყველაფერი მიდის კოლაგენის დეფიციტიდან, ასე რომ ეს ახალგაზრდობის ცილა მარტო ჩვენ face არ ჭირდება, ის ჭირდება ჩვენ 12-ვე სისტემას. მოусმინეთ ეთერს.